ჩვენ დღესაც ვკითხულობთ ვეფხისტყაოსანს. დიახ, ჩვენ რუსთაველის ქვეყნიდან ვართ. გენიალური ვეფხისტყაოსანი მხოლოდ ფოლკლორს არ ასაზრდოვებდა. ის ძალიან ბევრი ქართველი ხელოვანის და არტისტის შთაგონების წყარო გახდა. 1919 წელი. თბილისის ოპერის თეატრის სცენაზე კომპოზიტორ დიმიტრი არაყიშვილის ოპერა თქმულება შოთა რუსთაველზე დაიდგა. სწორედ ამით საფუძველი ჩაეყარა ქართული ოპერის სასცენო ისტორიას. ამიტომაც დღეს შეუძლებელია არ გავიხსენოთ ეს ისტორიული მოვლენა. თქვენ წინაშია ნატალია ქუთათელაძე, თამარის კავატინა ოპერიდან თქმულება შოთა რუსთაველზე.